მოგესალმებით, მე ვარ ლელანა დარეიშვილი, ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტის სამართლის სკოლის მაგისტრატურის პირველი კურსის სტუდენტი. ჩემი თემა ეხება ვინდიკაციურ სარჩელს, როგორც სანვითო უფლების დაცვის სამართლებრივ საშუალებას. აღნიშნული ვიდეო ლექციის ფარგლებში მე ვისაუბრებ ვინდიკაციურ სარჩელზე, აღნიშნულ ინსტიტუტზე საქართველოს სამოქალაქო კოდექსის მიხედვით. სანამ უშუალოდ ამ ინსტიტუტის განხილვაზე გადავიდოდეთ, მნიშვნელოვანია დავიწყოთ მიმოხილვა საკუთრების უფლებით, რომელიც გამტკიცებულია საქართველოს კონსტიტუციით. საკუთრების უფლების დაცვა სამართლის არსებობისა და სამართლებრივი სისტემის ფუნქციონირების ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი ქვაკუთხედია. საკუთრების უფლება ადამიანის ფუნდამენტურ უფლებათა რიცხვს განეკუთვნება, რომლის გარეშე შეუძლებელია დემოკრატიული სახელმწიფოს არსებობა. ეს არის ინსტიტუტი, რომელიც სახელმწიფოს ეკონომიკურ საფუძველს წარმოადგენს. დემოკრატიული, სამართლებრივი და სოციალური სახელმწიფოსათვის სასიცოცხლოდ აუცილებელია ერთი მხრივ საკუთრების, როგორც ინსტიტუტის კონსტიტუციურ სამართლებრივი გარანტირება, ხოლო მეორე მხრივ მესაკუთრისათვის, როგორც სუბიექტისათვის უფლების სამართლებრივი დაცვის საკმარისი საშუალების მინიჭება, მისი ხელშეწყობისა და უზრუნველყოფის გარანტიების შექმნა. საკუთრების უფლების იგნორირება გამორიცხავს თავისუფალი საბაზრო ეკონომიკის განვითარებას, მთლიანად საზოგადოებისა და მის ცალკეულ წევრთა ღირსეული ცხოვრების უზრუნველყოფას და პოლიტიკური, ეკონომიკური და სოციალური სახელმწიფოს სიძლიერს სწორედ საკუთრების უფლების პატივისცემას და დაცვას ემსახურება. საქართველოში საკუთრების არსებობისა და დაცვის ფუნდამენტურ გარანტიას ქმნის საქართველოს კონსტიტუციის 21 მუხლი, რომლის თანახმად საკუთრება და მემკვიდრეობის უფლება აღიარებული და ხელშეუვალია. საკუთრების დაცვა ხორციელდება სამართლის თითქმის ყველა დარგით, მათ შორის მთავარი ადგილი სამოქალაქო სამართალს უკავია. საკუთრების უფლების დაცვის სამოქალაქო სამართლებრივი მექანიზმა ტრადიციულად აღიარებულია სამართო სამართლებრივი სარჩელების სისტემა. ყოველ მათგანს ამ სისტემაში აქვს თავისი ფუნქცია. თითეული მესაკუთრის გარკვეული უფლებამოსილების დასაცავად. საკუთრების უფლების დაცვის სამოქალაქო სამართლებრივ საშუალებებს შორის განსაკუთრებული ადგილი უკავია ქონების სხვისი უკანონო მფლობელობიდან გამოთხოვის სარჩელს. სავინდიკაციო სარჩელს დღეისათვის სავინდიკაციო სარჩელს იცნობს მრავალი ქვეყნის სამართალი. თავდაპირველად კი ის რომის სამართალში წარმოიშვა. რომის სამართლიდან მოკიდებული დღემდე ცივილისტურ აზროვნებას რაიმე განსაკუთრებული არაფერი შეუქმნია საკუთრების დასაცავად. ამჟამადაც სავინდიკაციო და ნეგატორული სარჩელები რჩება საკუთრების უფლების აღიარებულ სანვითო სამართლებრივ საშუალებად. სანვითო სამართლებრივი სარჩელები იცავს მართლზომიერ მფლობელს. ასეთია მფლობელობა, რომელიც სამართლებრივ საფუძველს ემყარება. მართლზომიერი არა მხოლოდ მესაკუთრის, არამედ სხვა სანვითო და ვალდებულებითი უფლების მქონე სუბიექტების მიერ განხორციელებული ფაქტობრივი ბატონობა ნორმატიული სამართლებრივი აქტის მოთხოვნების შესაბამისად და მესაკუთრეების ნებაზე დამყარებული. ბუნებრივია დემოკრატიული სახელმწიფოს არსებობა, პრაქტიკულად შეუძლებელია საკუთრების უფლების დასაცავად მყარი სამართლებრივი გარანტიების შექმნისა და მათი რეალურად უზრუნველყოფის გარეშე. ეს რაც შეეხებოდა საქართველოს კონსტიტუციით განმტკიცებულ საკუთრების უფლებას და სამოქალაქო კოდექსით განსაზღვრულ სავინდიკაციო სარჩელს, ეხლა გადავიდეთ საკუთრების დაცვის საერთო ევროპულ სტანდარტზე, რომლის მიხედვითაც ჯერ კიდევ საფრანგეთის 1799 წლის 26 აგვისტოს ადამიანისა და მოქალაქის უფლებათა დეკლარაციით საკუთრება აღიარებული არის წმინდა და ხელშეუხებელ უფლებად, რომელიც არავის არ შეიძლება წაერთვას გარდა კანონით დადგენილი საზოგადოებრივი აუცილებლობისა. თანამედროვეობაში ადამიანის უფლებათა ევროპული სასამართლოს მიერ ევროპული საჯარო წესრიგის კონსტიტუციურ აქტად აღიარებულია ადამიანის უფლებათა და ძირითად თავისუფლებათა დაცვის კონვენციასთან ერთად მიღებული დამატებითი ოქმის პირველი მუხლი, რომლის თანახმად ყოველ ფიზიკურ და იურიდიულ პირს აქვს თავისი საკუთრებით შეუფერხებელი სარგებლობის უფლება. 2001 წლის 27 დეკემბერს საქართველოს პარლამენტმა 1950 წლის ევროპული კონვენციის პირველი დამატებითი ოქმის რატიფიცირება მოახდინა, რითაც თავისი იურისდიქციის ფარგლებში საკუთარ თავზე აიღო საკუთრების უფლების დაცვის უზრუნველყოფის ვალდებულება. სწორედ სახელმწიფოს ვალდებულება უზრუნველყოს საკუთრების უფლება მოითხოვს შესაბამისი სამართლებრივი წესრიგის, მათ შორის კერძო სამართლებრივი წესრიგის დაცვა. საკუთრების სრული და ეფექტიანი დაცვისათვის აუცილებელია ადეკვატური, სრულყოფილი და დეტალურად გაწერილი პროცედურების არსებობა, რათა მესაკუთრემ შეძლოს ქონების კუთვნილების მართლზომიერებაზე დავა და ამ გზით უზრუნველყოფილი იყოს საკუთრების ინსტიტუტის ხელშეუხებლობა. ყოველივე ეს კანონმდებლს ავალდებულებს შექმნას მატერიალურ და პროცესუალურ ნორმათა ისეთი სისტემა, რომელიც ამ ინსტიტუტის არსებობას ეჭვქვეშ არ დააყენებს. ადამიანის უფლებათა და ძირითად თავისუფლებათა დაცვის ევროპული კონვენციის პირველი დამატებითი მუხლის პირველი ოქმის თანახმად, მხოლოდ საზოგადოებრივი საჭიროებისათვის შეიძლება ჩამოერთოს იმას თავისი საკუთრება კანონით და საერთაშორისო სამართლის ზოგადი პრინციპებით გათვალისწინებულ პირობებში. დღესდღეობით ადამიანის უფლებათა ევროპული კონვენციით საკუთრების დაცვა გახდა საერთო ევროპული სტანდარტი, რომლითაც ევროპელებს შეუძლიათ იამაყო, რადგან ის ადამიანთა დიდ რაოდენობას ევროპაში და მის ფარგლებს გარეთ საიმედო და გამოცდილ ორიენტაციას აძლევს დაფუძნებულ ევროპულ კონსენსუსზე. ეს რაც შეეხებოდა
შესავალ ნაწილს, რომელიც საკუთრების უფლების მნიშვნელობაზე უსვამდა ხაზს, ეხლა გადავიდეთ უშუალოდ სავინდიკაციო სარჩელზე მატერიალურ სამართლებრივ გარემოებაზე, რომელიც მოცემულია საქართველოს სამოქალაქო კოდექსში. სავინდიკაციო სარჩელი ეს არის არამფლობელი მესაკუთრის ან სხვა კანონიერი მფლობელის სარჩელი უკანონო მფლობელის წინააღმდეგ ინდივიდუალური ნიშნით განსაზღვრული და ნატურით არსებული ნივთის დაბრუნების თაობაზე. ვინდიკაციას მაშინ მიმართავენ, როდესაც მესაკუთრეს წართმეული აქვს ნივთზე მფლობელობა. როგორც იტყვიან ხოლმე, ვინდიკაცია ეს არის სხვისი უკანონო მფლობელობიდან ნივთის გამოთხოვა მესაკუთრის მიერ. თუმცა ამ უფლებით არამესაკუთრეებით სარგებლობენ. ვინდიკაციის ვითარებაში მესაკუთრეს შენარჩუნებული აქვს მხოლოდ ნივთზე საკუთრების უფლება, რომელიც თავისთავად არამატერიალური უფლებაა და ვის ხელშიც არ უნდა იყოს საკუთრების ობიექტი, მესაკუთრეს ეს უფლება არ წაერთმევა. საქართველოს სამოქალაქო კოდექსის 172 მუხლის პირველი ნაწილის ნორმით დადგენილი მოთხოვნის უფლება ეკუთვნის როგორც მოძრავი, ისე უძრავი ნივთის მესაკუთრეს ნივთის უკანონო მფლობელობიდან გამოთხოვა შეიძლება ასევე ერთ-ერთი თანამესაკუთრესაც, თუ ადგილი აქვს საერთო საკუთრებაში არსებულ ნივთზე უკანონო მფლობელობის განხორციელებას. ამ შემთხვევაში თანამესაკუთრემ ნივთი უნდა გამოითხოვოს მხოლოდ მთლიანად ყველა თანამესაკუთრის სასარგებლოდ და არა მხოლოდ თავისი წილის ფარგლებში. ნივთის უკანონო მფლობელობიდან გამოთხოვის უფლება წარედგინება მფლობელს, რომელიც არ არის უფლებამოსილი ნივთის ფლობაზე. თუ მფლობელი ნივთს ფლობს განსაზღვრული სამართლებრივი საფუძვლით, მაშინ აღნიშნული მოთხოვნის წაყენება დაუშვებელია. სამართლებრივ საფუძველს წარმოადგენს მაგალითად ხელშეკრულება, რომლის პირობის თანახმად შეიძლება ან უნდა განხორციელდეს ნივთზე მფლობელობა. ასევე სანივთო უფლებები, რომლებიც თავისი შინაარსიდან გამომდინარე დაკავშირებულია განსაზღვრულ ნივთის ფლობასთან, კერძოდ უზუფრუქტი, სერვიტუტი, გირავნობა. ასეთ ფლობელს საქართველოს სამოქალაქო კოდექსი მართლზომიან ფლობელად მიიჩნევს და იცავს მას აგრეთვე 162 მუხლითაც, რომლის პირველი ნაწილის პირველი წინადადების თანახმად დაუშვებელია მართლზომიან ფლობელს მოითხოვოს ნივთის უკან დაბრუნება. გარდა აღნიშნულისა, კანონით დადგენილია შემთხვევები, როდესაც არა მარტო მართლზომიერ, არამედ არამართლზომიერ ფლობელსაც შეუძლია უარი განაცხადოს ნივთის უკან დაბრუნებაზე იმ პირობით, რომ იგი ნივთს ფლობს კეთილსინდისიერად. ზოგადად სუბიექტური კეთილსინდისიერების პრინციპი ჩვეულებრივ განიმარტება როგორც სულიერი განწყობა, რომელიც არანაირ ობიექტურ ფაქტს ან მოვლენას არ ეყრდნობა. აღნიშნული განსაკუთრებით მნიშვნელოვანია სანივთო სამართალში. ობიექტური კეთილსინდისიერების კონცეფცია ჩვეულებრივ ეყრდნობა ქცევის სტანდარტს. საქართველოს სამოქალაქო კოდექსის 163 მუხლის თანახმად კეთილსინდისიერ მფლობელს შეუძლია უფლებამოსილ პირს მოსთხოვოს ის გაუმჯობესება და ხარჯების ანაზღაურება, რაც მან გაიღო ნივთზე კეთილსინდისიერი მფლობელობის დროს და რაც არის კომპენსირებული ამ ნივთზე სარგებლობითა და მისგან მიღებული ნაყოფით. მფლობელის ბრალით მიუღებელი ნაყოფის ღირებულება უნდა გამოიქვიტოს. იგივე წესი ვრცელდება ისეთ გაუმჯობესებაზე, რომელთა შედეგადაც გაიზარდა ნივთის ღირებულება. თუ კი გაზრდილი ღირებულება ნივთის დაბრუნების მომენტისათვის ჯერ კიდევ არ არსებობდა. სწორედ აღნიშნული მოთხოვნის დაკმაყოფილებამდე არის კეთილსინდისიერი მფლობელი უფლებამოსილი ვარი განაცხადოს ნივთის უკან დაბრუნებაზე. ეხლა გადავიდეთ სავინდიკაციო სარჩელის დაკმაყოფილების წინაპირობებზე. ეს არის სამი წინაპირობა, როდესაც უნდა არსებობდეს ნივთის მესაკუთრე, უნდა არსებობდეს მფლობელობა და მფლობელს არ უნდა ჰქონდეს ნივთის ფლობის უფლება. ნივთის განადგურების, გადამუშავების, მოხმარების, ფაქტობრივი მფლობელის მსგავსი ნივთებიდან მისი გამოყოფის შეუძლებლობის ან მესაკუთრისათვის სხვა საფუძვლით დაუბრუნებლობის შემთხვევაში ვინდიკაციის ნაცვლად ხდება ვალდებულებით სამართლებრივი სარჩელის წარდგენა, რადგან ნივთის სუბსტანციის მოსპოვისას წყდება საკუთრება და შესაბამისად მისი სანივთო სამართლებრივი დაცვის სარჩელზე უფლება. ვინდიკაციის წესი მთლიანადაა დამოკიდებული თუ რა გზითაა გამოსული მესაკუთრის ხელიდან საკუთრების ობიექტი. ამ შემთხვევაში მოვიყვანოთ მაგალითები უფრო ნათელი რო იყოს აღნიშნული სიტუაცია. ჯერ დავიწყოთ იმით, როცა მესაკუთრის ნების გარეშე გამოდის ქონება მისი ხელიდან. ეს მაშინაა, როდესაც მესაკუთრე კარგავს ან პარავენ მას ამ ქონებას, ან კიდევ როცა უკანონო სანქციებით ხდება მისი ჩამორთმევა. სამოქალაქო კოდექსის მიხედვით ასეთ შემთხვევაში ვის ხელშიც არ უნდა აღმოჩნდეს ეს ქონება, ვინც არ უნდა იყოს მისი უკანასკნელის შემძენი, კეთილსინდისიერი იქნება იგი თუ არა კეთილსინდისიერი, მისგან ნივთის გამოთხოვა გარდაუვალია. ამ ურთიერთობის პროცესში ადგილი აქვს ინტერესთა ურთიერთდაპირისპირებას, რაც საბოლოოდ მესაკუთრის სასარგებლოდ წყდება. კეთილსინდისიერ მფლობელს ნივთი ჩამოერთმევა და თავისი უფლების დასაცავად მან შეიძლება მიმართოს იმას, ვისგანაც შეიძინა ნივთი, ან მოსთხოვოს მას გადახდილეს უკან დაბრუნება. თუ ეს პირიც უცნობი აღმოჩნდება, მაშინ სასამართლო კეთილსინდისიერ მფლობელს თანაგრძნობის გარდა ვერაფრით შველის. ამდენად ინტერესთა აღნიშნული დაპირისპირება კანონმდებლობა იმით ახსნა, რომ უპირატესობა მიენიჭა მესაკუთრეს. სწორედ იმიტომ, რომ ნივთი მისი ხელიდან გამოდის მისი ნების გარეშე და ამ მდგომარეობაში შეიძლება აღმოჩნდეს ნებისმიერი მესაკუთრე.
ეხლა განვიხილოთ ის შემთხვევა, როცა მესაკუთრის ხელიდან გამოდის ნივთი მისი ნებით. აქ მხედველობაში არ არის ნივთის მიტოვება საკუთრების უფლებაზე უარის თქმის მიზნით. ამ შემთხვევაში მხედველობაშია მისაღები მესაკუთრის მიერ სახელშეკრულებულ ურთიერთობის საფუძველზე ნივთის სხვა პირისათვის გადაცემა. აქაც ინტერესთა დაპირისპირებას და მისი მოხსნით ძველთაგანვე ცნობილი ხერხი გვაქვს. ოღონდ ზემო აღნიშნული შემთხვევისაგან იმით განსხვავებული, რომ კონფლიქტი კეთილსინდისიერი შემძენის სასარგებლოდ წყდება. როდესაც იგი არამესაკუთრისაგან ნივთს სასყიდლიანად იძენს, ხოლო თუ იგი უსასყიდლოდ შემძენის როლში გამოდის, თქვათ დასაჩუქრებულია, ასე შემთხვევაში დავა მესაკუთრის სასარგებლოდ ხდება. როდესაც ვლაპარაკობთ ამა თუ იმ პირის სასარგებლოდ დავის გადაჭრაზე, მხედველობაში გვაქვს ის თუ ვის დარჩა ნივთი, თორემ უფლების დაცვის სხვა საშუალებები არც ამ შემთხვევაშია გამორიცხული. საკუთრების დაცვის პირველ და მეორე შემთხვევებს თუ შევადარებთ, ერთმანეთს დავინახავთ შემდეგ სურათს. პირველ შემთხვევაში მესაკუთრე უკეთეს მდგომარეობაშია, ვიდრე მეორე შემთხვევაში და ეს ყველაფერი ძირითადად დამოკიდებულია ნივთის მესაკუთრის ხელიდან გამოსვლის ფაქტზე, მისი ნების მონაწილეობის მდგომარეობაზე. თუ იგივე ურთიერთობებს კეთილსინდისიერ შემძერთა ინტერესთა ჭრილში განვიხილავთ, მაშინ შეიძლება ასეთი დათქმაც კი გაკეთდეს, რომ კეთილსინდისიერ შემძენთა უფლებების დაცვა მთლიანად ისეთ გარემოებაზე ხდება დამოკიდებული, რაც მათთვის უცნობია. ამდენად ფაქტის შემთხვევითობაზეა დამოკიდებული, თუ ვისთან დარჩება ნივთი. წარმოვიდგინოთ ორი კეთილსინდისიერი შემძენი, რომლებაც ბაზრობაზე იყიდეს რაიმე ნივთი. ის ვინც ნივთს შემთხვევითი მპოვნელის ან ქურდისაგან შეიძენს, მას ნივთი ჩამოერთმევა. ხოლო რომელიც შემთხვევითი მონათხოვრის ან დამქირავებლისაგან შეიძენს, მას ნივთი დარჩება საკუთრებაში. მოკლედ, ყველაფერი დამოკიდებულია იმაზე, თუ შემთხვევით გარემოებათა წყალობით რა მდგომარეობაში აღმოჩნდებით ჩვენ. ეს შეეხებოდა სავინდიკაციო სარჩელების დაკმაყოფილების წინაპირობებს, ასევე სამოქალაქო კოდექსი იცნობს ვინდიკაციის შეზღუდვის წესს და მისი მოქმედების ფარგლებს და ითვალისწინებს გარკვეულ გარემოებებს, რომელიც მოცემულია აღნიშნულ სლაიდში. დავიწყოთ პირველით. ეს არის შემძენი უნდა იყოს კეთილსინდისიერი. გულისხმობს, რომ გამსხივსებლის კეთილსინდისიერებას როგორც მესაკუთრის სტატუსთან მიმართებით. აღნიშნულ მოძრავ ნივთებთან დაკავშირებით საჭიროებს ნივთის ფლობას გამსხივსებლის მხრიდან, ხოლო უძრავთან მისი როგორც მესაკუთრის დაფიქსირება საჯარო რეესტრში. მეორე ნივთი გამსხივსებელსა და შემძენს შორის დადებულია გარიგება, რომელიც მიმართულია საკუთრების უფლების გადაცემისაკენ. მესამე გარიგება სასყიდლიანია. მეოთხე მფლობელს ფაქტობრივად გადაცემული აქვს ნივთი, რომელიც არ არის ბრუნიდან ამოღებული ან ბრუნვაში შეზღუდული. და მეხუთე ნივთი გამოსულია მართლზომიერი მფლობელის ხელიდან მისი ნებით. საქართველოს სამოქალაქო კოდექსის 197 მუხლის არა სიტყვით, არამედ გონივრული განმარტების შედეგად იკვეთება გარემოება, რომ ის იცავს ვინდიკაციის შეზღუდვის წესს. თუ დამოუკიდებლად იქნება გააზრებული პირველი ნაწილის პირველი წინადადება, შემძენი ხდება ნივთის მესაკუთრე მაშინაც, როცა გამსხივსებელი არ იყო ნივთის მესაკუთრე, მაგრამ შემძენი ამ ფაქტის მიმართ კეთილსინდისიერია, მაშინ ნებისმიერი ბათილი განკარგვა გამსხივსებლის არაკეთილსინდისიერების გამო ნამდვილი იქნება და კეთილსინდისიერი შემძენი ყოველთვის შეიძენს საკუთრებას. ანუ ვინდიკაციაზე უფლება არ იარსებებს, თუმცა არსებობს მეორე ნაწილი, რომლის ფუნქციაა დააკონკრეტოს თუ რა გარემოებების არსებობისას ხდება ნივთის კეთილსინდისიერი შემძენი მესაკუთრე და როდის არ დგება ეს შედეგი. ზემოთ აღნიშნული მუხლი არსად არ მიუთითებს ვინდიკაციის შეზღუდვის წესის პირობებზე, თუმცა აღნიშნული განსაზღვრულია ქართულ ცივილისტურ დოქტრინაში, კერძოდ მესაკუთრის მფლობელობიდან მისი ნებით ნივთის გამოსვლა, ნივთის სასყიდლით შეძენა კეთილსინდისიერი მფლობელის მიერ აღნიშნული მუხლის მეორე ნაწილის მიღმა ფორმულირებისას ლოგიკურად სწორედ ეს გარემოება მოიაზრება. შესაბამისად 197 მუხლის მეორე ნაწილის პირველი წინადადება შესაძლებელია შემდეგნაირად ჩამოყალიბდეს. მესაკუთრის მფლობელობიდან გასული ნივთის გასხვისებისას, როცა გამსხვისებელი არ იყო მესაკუთრე, ნივთის სასყიდლით შეძენისას შემძენი ხდება მესაკუთრე, თუ ამ ფაქტის მიმართ კეთილსინდისიერია. ეს რაც შეეხებოდა ვინდიკაციის შეზღუდვის წესებს სამოქალაქო კოდექსის მიხედვით, ასევე უნდა ითქვას, რომ არსებობს თეორიები ვინდიკაციის წესის შესახებ. კერძოდ ეს არის მესაკუთრის ბრალის თეორია, მოჩვენებითი უფლების თეორია და უმცირესი ბოროტების თეორია. ეხლა თითოეული ნაწილი განვიხილოთ მოკლედ. ჯერ განვიხილოთ მესაკუთრის ბრალის თეორია, რომლის თანახმად ნივთის არამართლზომიერ გასხვისებაში თავად მესაკუთრეა დამნაშავე. მესაკუთრე ვალდებული იყო უფრო გულისხმიერად აერჩია თავისი კონტრაჰენტი, კეთილსინდისიერ შემძენს კი არ მიუძღვის ბრალი იმაში, რომ მესაკუთრემ თავისი ნივთი მიანდო არასაიმედო პარტნიორს. აქედან გამომდინარე, ყველა უარყოფითი შედეგი უნდა გადავიდეს მესაკუთრეზე. საპირისპირო მოსაზრებით მესაკუთრეს ყოველთვის ვერ დაედება ბრალი უყურადღებობაში. მესაკუთრე ნივთის დროებით მფლობელობაში გადაცემის ხელშეკრულების დადებისას უფრო წინდახედულად უნდა მოქმედებდეს, ვიდრე საკუთრივ ნივთის შეძენისას.
ხოლო ვარაუდი მესაკუთრის ბრალდების შესახებ თავისი არსით ნიშნავს მესაკუთრის სამოქალაქო სამართლებრივი პასუხისმგებლობის დაწყებას თავისი თავის მიმართ, რაც როგორც ვიცით არის დაუშვებელი. მეორე ეს არის მოჩვენებითი უფლების თეორია. ეს თეორია ემყარება უფლების გარეგან ხედვას. ანუ თუ ნივთი იმყოფება არამესაკუთრის ფაქტობრივ მფლობელობაში, ეს ქმნის მფლობელის მესაკუთრედ ყოფნის მოჩვენებითობას. მესამე პირისათვის ის მიიჩნევა მესაკუთრედ, რამე თუ მათთვის უფლების ხარვეზე ამოუცნობია. საკანონმდებლობის უსაფრთხოება მოითხოვს, რომ არსებობს ნდობა გარეგნული ფაქტობრივი მდგომარეობისადმი. გარეგნულ სიცხადეში გამსხვილებლის მფლობელობა იგულისხმება ამდენად, საკუთრება შეიძლება შეძენილ იქნეს ასევე პირისაგან, რომელიც ქმნის უფლების არსებობის მოჩვენებითობას. ამასთან არსებობს მოსაზრება, რომელიც აფართოებს ვინდიკაციის შეზღუდვის წესის გამოყენების შემთხვევებს და მიუთითებს, რომ საკუთრების კეთილსინდისიერი შეძენა დასაშვები უნდა იყოს ნებისმიერი სახის მფლობელისაგან, რადგან უფლების მოჩვენებითობა შეიძლება არსებობდეს ნაკურდალი ნივთის გამყიდველის მხარეზეც. ეს რაც შეეხებოდა მოჩვენებითი უფლების თეორიას და ეხლა უმცირესი ბოროტების თეორია. აღნიშნული თეორიით კეთილსინდისიერი შემძენისა და მესაკუთრის ინტერესს და კოლიზიის დროს საკითხი წყდება იმ პირის სასარგებლოდ, რომელსაც აქვს ნაკლები შესაძლებლობა დაიცვას საკუთარი ინტერესები. თუ საკითხი ნივთის ჩამორთმევის თაობაზე წყდება მის წინააღმდეგ. კანონმდებელი უარს ეუბნება რა მესაკუთრის ვინდიკაციაზე, ითვალისწინებს, რომ მესაკუთრე როგორც წესი იცის ის პირი, რომელსაც გადასცა ქონება და აქვს შესაძლებლობა მოითხოვოს მისგან ანაზღაურება. ამ ვითარებაში კეთილსინდისიერი შემძენისათვის ნივთის ჩამორთმევისას ის გაცილებით თურ მდგომარეობაში აღმოჩნდება, რადგან ნაკლებად იცის თუ ვისგან იყიდა ნივთი და ნაკლები შესაძლებლობა აქვს მოითხოვოს მისგან ზიანის ანაზღაურება, დასყიდობის ხელშეკრულებიდან გამომდინარე. სხვა მდგომარეობაა მესაკუთრის მფლობელობიდან მისი ნების წინააღმდეგ ნივთის გასვლისას. ზიანის ანაზღაურების შესაძლებლობის თვალსაზრისით უკეთეს მდგომარეობაში კეთილსინდისიერი შემძენია მესაკუთრისაგან განსხვავებით, რომელსაც ამ სიტუაციაში საერთოდ არ ჰყავს კონტრაჰენტი, მას აქვს წარმოდგენა გამყიდველზე. ამიტომ მესაკუთრეს უბრუნდება ნივთი, ხოლო კეთილსინდისიერ მფლობელს შეუძლია მოსთხოვოს გამსხივსებელს ზიანის ანაზღაურება ნასყიდობის ხელშეკრულებით გათვალისწინებული უფლებრივად უნაკლო ნივთის გადაცემის ვალდებულების დარღვევით გამოწვეული ერიქციისათვის. ეს რაც შეეხებოდა თეორიებს და აღნიშნულით მინდა დავამთავრო ჩემი ვიდეო ლექცია, მაგრამ დასკვნის სახით მინდა ვთქვა, რომ ყოველივე ზემოაღნიშნულიდან გამომდინარე შეიძლება ითქვას, რომ ნივთის უკანონო მფლობელობიდან გამოთხოვის ინსტიტუტი უაღრესად მნიშვნელოვანია, მაგრამ საქართველოს სამოქალაქო კოდექსის 197 მუხლიდან მასში ჩადებული პრინციპი არ არის უნაკლო და არ შეიძლება საკანონმდებლობის დაჩქარების ინტერესებისათვის თვალის დახუჭვა იმაზე, რომ კანონმდებლის მხარდაჭერით მოხდეს ერთი პირის საკუთრების უფლების ხელყოფა მეორე პირის სასარგებლოდ. სამოქალაქო სამართლის როლი უწინარეს ყოვლისა საზოგადოებაში ნორმალური ეკონომიკური ურთიერთობის რეგულირებაა. სამოქალაქო სამართლებრივი ინსტიტუტების დახმარებით ქონებრივი ურთიერთობის მონაწილეები დამოუკიდებლად აგვარებენ თავიანთ საქმიანობას მათთვის საჭირო შედეგების მიღწევის მიზნით. ეს იყო რაზეც მინდოდა მესაუბრა აღნიშნული ვიდეო ლექციის ფარგლებში. გმადლობთ ყურადღებისთვის.